Whitney Houston-ი არის თაგონება ჩემთვის, როგორც მუსიკოსისთვის, როგორც პიანისტის, როგორც სიმღერების ავტორისთვის. Მე როდესაც უწერ სიმღერას ქალბატონს, პირველი შთაბეჭდილება წკრიალა ხმის, სუფთა ხმის, სუფთა ტონების, პირველი ხედვა მიდის ხოლმე სუ ვიტნისკენ. რაც შეეხება მის გავლენას და რა დაგვიტოვა მან, ეს არის ალბათ შეუფასებელი და რაც არ უნდა დიდი დრო გავიდეს, ეს იქნება იგივე რაც არის დედაენა ქართველი ბავშვისთვის და სკოლისთვის, იგივე იქნება ყველა მომღერლისთვის. დაუტოვა მან უნიკალური შესაძლებლობა ყველა დამწყებ მომღერალს, მით უმეტეს ქალბატონს, რომ მას უყუროს და მიხვდეს საიდკენ უნდა წავიდეს, საიდკენ უნდა იშრომოს და მთელი ცხოვრება ჩადოს იმაში, რომ გახდეს ვიტის ნაირი ვარსკვლავი.